აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე აფხაზეთიდან დევნილ ვეტერანებს შეხვდა. მან ქვეყნის წინაშე არსებული დამსახურებისთვის ვეტერანებს მადლობა გადაუხადა და მათი სოციალურ-ეკონომიკური გაძლიერების საკითხებზე ისაუბრა. შეხვედრაზე განიხილეს სამომავლო გეგმები და ინიციატივები, რომლებიც აფხაზეთიდან დევნილი ვეტერანების მხარდაჭერის გაძლიერებას და მათ საჭიროებებზე მორგებული პოლიტიკის განხორციელებას ისახავს მიზნად. მათთან საუბარი. შევხვდით ვეტერანებს, რომლებსაც უდიდესი ღვაწლი მიუძღვით ჩვენი მომავლისთვის, თითოეული ქართველის მომავლისთვის, მათ იბრძოლეს ჩვენი ქვეყნის ერთიანობისთვის, შესაბამისად აფხაზეთის მთავრობა სამომავლოდ და მათ მხარს დაუჭერს და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ მათ ჰქონდეთ ღირსეული პირობები. მოვისმინეთ აზრები, წინადადებები, მოვისმინეთ თუ ის მიდგომა როგორ აპირებს ბატონი გიორგი აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარეობის პერიოდში სხვადასხვა საკითხების მოგვარებას ჩვენი ერთობლივი თანადგომით.